რა არის კარმა? კარმა ეს არ არის სასჯელი. კარმა არის ენერგია, რომელსაც შენ თვითონ ქმნი და რომელსაც სამყარო გიბრუნებს უკან. ყველა შენი აზრი, სიტყვა, არჩევანი მომავალს ქმნის. კარმა ამბობს მხოლოდ ერთ რამეს, რასაც გასცემ, იმასვე იღებ უკან. და ეს არის სილამაზე, რადგან წამიდან წამამდე შენ შეგიძლია შექმნა ახალი ტალღა, ახალი ენერგია, ახალი რეალობა. თუ გინდა რომ შენი გზა ნათელი იყოს, დაიწყე სინათლის ტრანსლირება. თუ გინდა სიყვარულის ბუმერანგი, იყავი სიყვარული. თუ გინდა სიმშვიდე, შეეცადე შენი გაცნობიერებული სუნთქვითა და განზრახვებით თავად შემოიტანო სიმშვიდე სამყაროში. კარმა შენს წინააღმდეგ არ არის. კარმა შენს განვითარებას ემსახურება. ის გიდგას მხარში და გეუბნება. შეგიძლია ყველაფერი შეცვალო, მხოლოდ ერთი სიყვარულით სავსე არჩევანით. შენ ხარ შენი კარმის შემქმნელი და დღეს შენ ქმნი სინათლეს.